და ანგესით. ბიჭი ვიყავ მზეპერან გამოხეთქილი ანგეში და იქ სადაც შრიალი და ფინეთი იცის წნორები. თავიდან? ხო. პირველი თოვლი, პირველი ფიფქი, პირველი სიტყვა, პირველი მე ის არ იყო, მან პარტნიორი რა. მას წაუკითხე, აბა. პირველი თოვლი, პირველი ფიფქი, პირველი სიტყვა. აი ხო გეტყვის რომ შენ სინოპტიკოს ხო არა ხარ. ვიდრე ხარ, ვიდრე გათავს და გაწვავს. არ წარიკვეთო არასდროს სასა. ფიფქი, პირველი ეს რა? მზეო თიბათვისა, მზეო თიბათვისა. ლოცვად მოხმოყრილი გრაალს შევედრები, იგი ვინც მიყვარდა დიდი სიყვარულით, ფრთებით დაიფარე ამას გევედრები. სადღაც დუმს დილა, სადღაც ნისლია. ვერ გადვურჩები სულის წვალებას, მე რომ გაფრენა არ შემიძლია, ეს უკვე ნიშნავს გარდაცვალებას. პირველი თოვლი, პირველი ფიფქი, პირველი სიტყვა, პირველი ფიქრი, პირველი გრძნობა და ხელში დნობა. სიყვარულის გესვრის ისარს მოვა თავგზას აგიბნევს, ბაგეს გაშლის ღიმილით და ვარდებს გულზე დაგიფენს. Jingle bell time, it's a swell time to go gliding in one horse sleigh. დანამა, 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 დიდი მინდორი დანამა. შარკვიანს დაუკრავ, ისევ წვიმს, ისევ თოვლს. დაემთხვა. Mix and the mingle and jingle and beat. That's the jingle bell, that's the jingle bell, that's the jingle bell rock. გეძახი გამიღე კარი სანამ მეყვარები. Mama say it's bad you with me. I can't use it anymore. მზეო თიბათვისა, მზეო თიბათვისა, ლოცვად მოხმოყრილი გრაალს შევედრები. აი, იყავი აი რაღაცა ჟანა დარკი უნდა იყო, ხო? რაღაც მაიაწყნეთელი. მზეო თიბათვისა, მზეო თიბათვისა, ლოცვად მოხმოყრილი გრაალს შევედრები. იგი ვინც მიყვარდა დიდი დიდი სიყვარული! დაიფარე ამას გევედრები. გევედრებით ხალხო! პირველი თოვლი. აი დგო აი ეხა იტყვის ეგრევე ხალხი. პირველი თოვლი. აჰა. პირველი ფიფქი. პირველი სიტყვა. სიტყვა! პირველი ფიქრი. ფიქრი! პირველი გრძნობა. გრძნობა! ხელში დნობა. დნობა! ზაფხული. ჩემი კარგია! ნოემბრის სიცოცხლეს მოვა. ალა! აი გიჟურად რო იცეკვოთ შეგიძლიათ ორივე? ისე რომ ცეკვასაც არ გავალ. დავაი, დავაი. Oh yeah, I'm up at Brooklyn, down in Tribeca, right next to the Narrow, but I'll be hood forever. Yeah, I used to cop in Harlem, all of my Dominicanos right there up on Broadway. Pull me back to that mentality. შვილს უთხრა, წად ბიბიას მიუტანეო. ნადგა ეს გოგონა ჩაიცვა წითელი ქუდი პერანგი და თავის დედასთან გაატანა და მიაქვს ეხა ტყეში მიდის წითელ ქუდა, მიდის და როგორ დადიოდა ეს თვითონ შეგიძლია გვაჩვენო? ხელში კალათა ეკავა და ხო. დაკუსკუსებდა? ის კი აღარ მახსოვს. ჯერ შეჭამს თუ ბებიასთან მივა და მერე შეჭამს. ხო, სიძეს ყოველთვის რაღაცა უხერხულება ხოლმე ქართულ კოტილონში ხო როგორც არის. აო რა, მოდი არა ცეკვოთ და რაღაცა და იყო სიმავრი იყო. დავაი, დავაი. აი მთაზე არის შენი მეგობარი და არის შენი აღარ ვინი მეგობარი. და უკან მუდგას მგელი. და ის ვერ ხედავს და შენ დაინახე და დაუყვირი აქედან რომ ძალიან შორს არის, ძალიან შორს არის. სოფო მგელია შეგჭამს სოფო. სოფო! ვერ ხედი სოფო. არა, არა, შეჭამს. შენ გინდა რომ შეჭამოს ეხლა მგელმა. დღეისათვის მინდა წარმოგიდგინოთ ახალი პროდუქტი. ეს არის სრულიად ინოვაციური პროდუქტი. შემოვდივართ ბაზარზე, ჯოჯაჯოლა ქვია ამ პროდუქტს. ვერ გეტყვით რომ ეს ასე ვთქვათ ჯანმრთელობისთვის ძალიან კარგია, მაგრამ შემიძლია უცხოელს ათამაშებ რა. ხო, მაგრამ. ახლა მინდა ფაქტურად კაი. აუ, ის მომეწონა ძალიან ერთი გოგო, აი ის ყველა იმას ეგ რო აღიარეთ. ორივე ნაზია, ორივე ერთნაირად ხო, აი რაღაცა, ფაქტურად ორივე ერთნაირები არიან რა. ეს მეც მგონია რომ არ იჯობიან. მოიხება რა და აი ძალიან რაღაც რაღაც ციტატები დატოვეთ და მოკლედ ჩვენი არის პრობლემა.